დავიბადე მწიფობის თვეში. მერე კი ჩემს ცხოვრებაში თითქმის ყველა მნიშვნელოვანი მოვლენა ამ თვეში ხდებოდა. ამ სიტყვებს და კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვან საარქივო ცნობას და მოგონებას ეყრდნობა ნუგეშა გაგნიძე ქართველი მწერლის გრიგოლ რობაქიძის დაბადების თარიღის დადგენისას. წერლის, რომლის შემოქმედებისა და ცხოვრების დიდი ნაწილი ბურუსით არის მოცული და დღემდე ბევრ კითხვას აჩენს. Გარდა დაბადების თარიღისა, ლიტერატურათმცოდნე გრიგოლ რობაქიძის შესახებ დაწერილ მონოგრაფიაში არაერთ მნიშვნელოვან სიახლეს უცნობ დოკუმენტსა და ფაქტს უყრის თავს. გრიგოლ რობაქიძე გახლავთ წინააღმდეგობრივი, ძალიან საინტერესო და ძალიან რთული ბედის მქონე მწერალი. ჩემს ქართულ ენაზე გამოქვეყნებულ ნაშრომში პირველად არის დამუშავებული მისი გერმანულენოვანი პუბლიცისტიკა. შემთხვევითი არ არის წიგნის სათაური ცხოვრება ორ სამყაროში. მწერალი გასული საუკუნის დიდი ისტორიული ქარტეხილების, რუსული რევოლუციების, მსოფლიო ომების, საბჭოთა და ფაშისტური რეჟიმების როგორც დამკვირვებელი, ასევე მსხვერპლიცაა. გამდინარე იქედან, რომ მას სხვადასხვა ტოტალიტარულ სისტემაში და სხვადასხვა რეჟიმის დროს მოუხდა ცხოვრება და მოღვაწეობა, გარდა ამისა სხვადასხვა სახელმწიფოში, ეს ყველაფერი ზეგავლენას პოულობს და ძალიან დიდ ზეგავლენას და არსებით მნიშვნელობას იძენს მის შემოქმედებაში. უცნაურია, მაგრამ წერლის საკრალურ ჰეროიკულ სურათებითა და მითოლოგიური პერსონაჟებით გაჯარებულ ლიტერატურულ სამყაროში ლენინს, სტალინს, ჰიტლერსა და მუსოლინის დიდი ადგილი ეთმობათ. მართალია, ფაშისტური და საბჭოთა ტოტალიტარული სისტემები დიდად არ განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან, თუმცა რობაქიძე მეოცე საუკუნის მთავარი ჯალათების მეტნაკლებად განსხვავებულ პორტრეტებს ქმნის. უმეტეს წილად, როდესაც ამ პორტრეტებს ქმნიდა, თვითონ აღნიშნავს ამას, აკეთებდა მათ ფოტოებზე დაკვირვებით, მაშინ იყო რადიო ჩანაწერები, რადიო ჩანაწერებზე დაკვირვებით, უსმენდა ხმას და ცდილობდა ჩაწვდომოდა ძლიერი ფენომენის ქვეცნობიერს. წერილს ვლადიმერ ილიასზე ულიანოვი ლენინი. რობაქიძე მისი გარდაცვალების შემდეგ 1924 წელს აქვეყნებს ჟურნალ „კავკასიონში“. ნაშრომს რობაქიძე ტროცკის სიტყვებით იწყებს და ასაბუთებს, რომ ლენინი დიდი ისტორიული პიროვნებაა და რომ მისი მსგავსი ბოლო ხანებში ისტორიამ არ იცის. ლენინის ფენომენით იმ თავითვე აღფრთოვანებულია გრიგოლ რობაქიძე და არა ერთხელ ხვდებით ამ პორტრეტს ცალკე მიძღვნილ ესეში, შემდეგ ლენინის გარდაცვალების შემდეგაც წერს, რომ დიდი ბელადი დაიღუპა და ასევე ხვდებით გველის პერანგშიც, აქა-იქ გამოჩნდება ხოლმე ლენინის სახე. მწერალი არჩიბალდ მეკეშის ხმით აჟღერებს, თუ როგორ ხიბლავდა ლენინის პიროვნება, ენერგია და გამძლეობა. თითქოს მთელი მოდგმის სიცოცხლე ამერთ კაცშია თავმოყრილი, ამბობს რობაქიძის პერსონაჟი. ჩაკლულ სულში კი ავტორი აღფრთოვანებას ვერ მალავს დიდი ბელადის მიმართ. ლენინი გამოჩნდა ვითარცა მუშტატკცეული ენერგია ქარიშხალისა. ლენინი მოევლინა რუსეთს როგორც რევოლუციის ბედისწერა. ის გახდა კოსმეური ბიძგის მიმცემი ოქტომბრის მკრევისა. რობაქიძისეული ბელადების პორტრეტებში სტალინი ერთადერთი ნეგატიური ტოტალიტარია. მას ეძღვნება ჩაკლულ სულში ორი თავი: აკაშას ქრონიკა და სტალინის ჰოროსკოპი. ეს უკანასკნელი შეცვლილი სახით გვხვდება წიგნში „დემონი და მითოსი“. უნდა წარმოადგინოს ადამიანი, რომლის პიროვნება ჩამოყალიბდა არა ჰარმონიულ ოჯახში, სადაც მამა დედას სასტიკად ექცეოდა, სადაც მამა შვილს სასტიკად ექცეოდა და აქედან გამომდინარე შეიქმნა ის უძლეველი დიქტატორი, რომელმაც შექმნა სამყარო, სადაც ღმერთის ადგილი აღარ იყო. მისი საშიში ზემოქმედებისგან არავინ იყო დაზვეული. სისასტიკით აღსავსე ძლევამოსილად აღმართული იყო როგორც საბჭოეთის და შესაძლოა მთელი მსოფლიოს ცივი და ბრმა ბედის წერა. უცნაურია, მაგრამ სტალინის მოძულე რობაქიძე ჰიტლერს ახალ ადამიანს და ახალი ადამიანის ხატს უწოდებს. 1938 წელს დაწერილ ესეში ადოლფ ჰიტლერი უცხოელი მწერლის თვალით. 1943 წელში გებელსმა პროპაგანდისტულ ლიტერატურის ჩამონათვალში შეიტანა ეს ნაწარმოები და მაშინ, როდესაც საბჭოთა ჯარები უკან იხევდნენ, ბრძოლის ველზე დაურიგეს ჯარისკაცებს, აი უცხოელი მწერალი როგორ ხედავდა, როგორ უყურებდა ადოლფ ჰიტლერს.
Adolf Hitler ma khelakhla shtabera rasas zalarata germanelebis khalkhat kceva daechkarebina. Amitomats igi gaqta dedamitsis zalebis gamomapkhislebeli. Hitleris sadidebeli himnis shemdeg mtserals Italiashi ukhmes, sadats Duches biografiaze mushaoba shestavezes da ase sheikmna ese Mussolini mziurnishnuli. Mussolini setsuneba არც ისე დიდი ნაწილი, უფრო მეტი ნაწილი არის იტალიისა და მისი მშვენიერი ლანდშაფტის აღწერა, სადაც რობაქიძის როგორც მწერლის შესაძლებლობები უფრო კარგად ჩანს და უფრო დასაფასებელია, როდესაც დიქტატორების პორტრეტებს ხატავს. Უამრავი მოსაზრება არსებობს თუ რატომ ქმნიდა უდავოდ გენიალური მწერალი გასული საუკუნის ყველაზე ცივსისხლიანი ბელადების პორტრეტებს. ზოგი მკვლევარი ამბობს, რომ რობაქიძე ქეთსიხრი და ძლიერი და თვითკმარი პიროვნებების მიმართ. ადოლფ ენდლერი თვლის, რომ რობაქიძეს შიში და რეჟიმისთვის ერთგულების მტკიცება აწერინებდა ამ ესეებს. თავად მწერალმა კი თავის მართლება ორი წერილით სცადა: გულნადები, რომლის ადრესატიც ქართველი მწერლები იყვნენ, და ჩემი ახსნა განმარტება გერმანელი მწერლებისა და გამომცემლებისთვის. ის წერს ამ ჩემს ახსნა განმარტებაში, რომ მე შეფარულად წერდიო ამ ესეში თუ რა საფრთხე ემუქრებოდა სამყაროს და გერმანელ ერს, ჰიტლერის და ნაციონალ-სოციალისტური იდეოლოგიის დიქტატურის შედეგად. თუმცა როცა ნაშრომს წაიკითხავთ, თქვენ დაინახავთ, რომ ეს ნამდვილად ჰიტლერის სადიდებელი ჰიმნია და მასში იმ დაფარულ აზრებს, რაზეც რობაქიძე ჩემს ახსნა განმარტებაში საუბრობს, ნამდვილად ვერ ამოიგებს. მე რა გადავიტანე არავინ უწყის. ამაზე შემსახლობლებთანაც კი არ საუბრობდი. მდუმარებით უნდა მომეთმინა. მე დროში უდროდ ცხოვრობდი. 1951 წლის ივნისიდან საერთოდ უნდა დავდუმებულიყავი. სამწუხაროდ ეს წერილებიც რთულად იძლევა გრიგოლ რობაქიძის გამართლებისა და რეაბილიტაციის საშუალებას, თუმცა ის ქართული ლიტერატურისთვის მაინც უნდა დარჩეს კლასიკოსად. ბელადების ლიტერატურული სახეები კი იქნება სულაც მიზანმიმართული, გაუმართლებელი და წარუმატებელი ავანტიურა იყო. ავანტიურა იმ ბიოგრაფიის დასაწერად, რომელზეც დღემდე ვსაუბრობ. ამიტომაც, როცა ოქტომბრის თვეში მცხეთაში მოხვდებით, გავიხსენოთ გრიგოლ რობაქიძის სახელი და უკანასკნელი ნატვრა. ჩემი ნატვრა, როცა მე ამ ქვეყნად აღარ ვიქნები, მოდიოდეს ვინმე ქართველი დედა ყოველ წელს მცხეთას, წიფობის, ჩემი დაბადების თვეში. სანთელს ანთებდეს ამ პაციას სალოცავის წინ და ლოცვით ახსენებდეს ჩემს სახელს. მეც არასდროს საქართველოს. გრიგოლ რობაქიძე.